ცოტა ყავა და ბევრი ჯორი. გიორგი ვარდოსანიძე რუსთავი 2-ზე ახალ გადაცემას იწყებს და მე მგონი ეს ძალიან საინტერესო თემა იქნება ჩვენი მსმენელისთვის. მოდი დავურეკოთ გიორგის და გავიგოთ როგორი გადაცემა. ჩვენ ცოტა ვისაუბრეთ ამის შესახებ, რომ ეს არის ისე იგი კომედიური გასართობი შოუ. მე მგონი გამაცინე ერქმევა, ანუ ადამიანები მოდიან აბსოლუტურად არაცნობილი ადამიანები და ცდილობენ რომ გააცინონ ჟურის წევრები. და ჟურის წევრები რა თქმა უნდა იქნებიან კომედი კლუბის ბიჭები ალბათ ყველაზე მეტად მათ აქვს იუმორისტობა და ისინი ყველაზე რთული იქნება მათი გაცინება. ალო. გიორგი როგორ ხარ რადიო აფხაზეთის არა მიშავს, თქვენ როგორ ახართ მეგობრებო? თავად. ესე იგი გიორგი ცოტა დაღლილი, მაგრამ ისე რა, კარგად. გიორგი გავრცელდა ასეთი ჭორი რომ შენ რუსთავი 2-ზე იწყებ, შენ ანუ გადაცემა იწყება შოუ რომლის წამყვანი იქნები შენ. მართალია თუ არა? მართალია, ეხა მოჩი ზუსტად ერთ-ერთ ჩაწერას და რაღაცა ისე ვარ, მოლოდინში ველოდებით, რაღაცა კარგი გამოგდის და აი მიდის მუშაობა მოგვიყევი როგორია ეს გადაცემა? ალო, არ მესმის კარგად? გიო, მოგვიყევი, ანუ როგორია გადაცემა, რა ფორმატია რა ხდება? გადაცემა არის იუმორისტული, გადაცემაში შეგიძლია მოიგო ფული, თუ გააცინებ ძალიან ისეთ კარგი იუმორისტებს საკუთარი იუმორის გრძნობით. და ვინ არიან ის კარგი იუმორისტები? მაგრამ ისე ფული შესაძლებელი. და ვინ არიან ის კარგი იუმორისტები? კარგი იუმორისტები არიან კომედი გრუპის და კომედი შოუს რეზიდენტები, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები. ნიკოლო ზარაბიძე არის ესეთი უცვლელი, ხოლო მეორე ჟიურისტები ხანვინ. და ორი ჟურის წევრია. კი, და ძალიან რთულია მათი გაცემა. და ეს პროექტი საქართველოს პროექტია თუ სხვა ქვეყნის პროექტია? არა, ეს არის მე მგონი საქართველოს პროექტი თუ არ ვცდები. აი, ჩვენ ვისაუბრეთ ამაზე, რომ მე ესეთი მსგავსი პროექტი მაქვს სხვა ქვეყანაში ნანახი და ამაზე ქონდა შესაძლებელი. საერთოდ ყველა პროექტი რაღაცით გავს ერთმანეთს თელ სოფლიოში, ასე რომ აი, ნუ გავეკიდეთ ერთმანეთს სიტყვებს. არა, მე ვფიქრობ, რომ კარგი გადაცემა თუ არის, რა მნიშვნელობა აქვს, საიდან არის, მთავარია. მართალია. მე გაძლევთ გარანტიას, რომ კარგი გადაცემა იქნება. იმიტომ არა რომ მე ვარ, არა, უბრალოდ ნიჭიერი ხალხი აკეთებს ყველაფერს და დარწმუნებული ვარ, რომ კარგი გამოვა. მეც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ და იცი რა მაინტერესებს, რაღაცა შენ პირველად ხარ წამყვანის ამპლუაში და აი როგორ ძალიან ნერვიულად დღეს მოვკვდის იმათზე რომ ვიხდას, იმიტომ მართლაც პირველი რაღაცაა. ჩემთვის წამყვანობა ესე შოუს წამყვანობა არასდროს ამის პრაქტიკა არ მქონია, მაგრამ რა ვიცი, მეუბნებია რომ ასე თუ ისე, ნუ არ შერწყვე, ნორმალურად გაარჩია. გადასარევი არ გიქნიაო, მაგრამ ნორმალურად გაარჩია. მე დარწმუნებული ვარ რომ გადასარევიც გააკეთე და არაჩვეულებრივად. შენ შაქარი ჩემო ოქრო, გაიხარ. მომისმინე, როგორ შედგა პირველი გადაცემის ჩაწერა? იყვნენ ისეთი იუმორისტები, რომლებმაც მოახერხეს და გააცინეს ჟურის წევრები? იცი რა, კი, გამორჩეულად 1-2 მონაწილე იყო ძალიან კარგი, ისეთი, ვინც შეძლო და ბოლომდე ითამაშა. მეტნაკლებად მერე მოდიოდნენ ასე თუ ისე, ზოგმა ნახევარი თანხა წაიღო, ზოგმა საერთოდ ვერ წაიღო ვერაფერი, მაგრამ რაოდენობა იუმორია ძალიან განსხვავებული, ძალიან სხვადასხვა სპეციფიკის იუმორით მოდიან სხვადასხვა მონაწილეები და საინტერესო საყურებელია ამიტომ. მე მგონი ძალიან მაგარი გადაცემა არის და მე ასევე როგორც ჩვენი მსმენელი დაველოდები მის ეთერში გასვლას. როდიდან გადის? დიდი მადლობა ჩემო კარგო. 16 ივლისს გავა, მანამდე დაიწყება ამის აქტიური პიარი, ყველაფერი ეცოდინება. წარმატებებს გისურვებთ გიორგი, ძალიან გაგვიხარდა შენი ამბავი და მადლობა შენ მეგობრებო, ასევე წარმატებებს და დაველოდებით უკვე თქვენ გადაცემას უკვე ეთერში რომ ვიხილოთ ეს გადაცემა. გემშვიდობებით, ნახვამდის. ცოტა ყავა და ბევრი ჯორი.